დედაქალაქის შესახებ კანონში ცვლილებები პარლამენტმა პირველი მოსმენით მიიღო, რომლის მიხედვითაც ელექტროენერგიისა და დასუფთავების გადასახადის განცალკევება უნდა მოხდეს. კანონპროექტის მიხედვით დასუფთავების გადასახადი კვლავ სულადობრივი ხდება. განისაზღვრა 4-სულიან ოჯახზე გათვლილი ზედაზღვარი, თუმცა საპარლამენტო უმცირესობა წარმოადგენელ კანონპროექტზე მთავრობისგან დამატებით ფინანსურ დაანგარიშებას ითხოვს. მინდა გაცნობოთ, რომ ქალაქ თბილისის მერი ბატონი გიგი უგულავა მზად არის თავისი მდიდარი გამოცდილება ამ სფეროში გაგვიზიაროს, თავად დამიკავშირდა და ჰქონდა ამის სურვილი და როგორც მოსწრებულად იხუმრა, სანამ ეს ჯერ კიდევ შემიძლია და ასე ვთქვათ, რამე სხვა თემებით არ ვარ დაკავებული, მინდა რომ ეს გამოცდილება გაგიზიაროთო. ასე რომ შესაძლოა შაბათკვირის განმავლობაში თუ ეს მოხერხდა მერიის და თავად მერის მონაწილეობით საკონსულტაციო შეხვედრაც შედგეს.